მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული ასეთ თემაზე. სიმართლე გითხრათ, არც კი მაქვს მოფიქრებული, რაზე გავშალოთ ტარო. ალბათ ყველაზე აქტუალურ თემაზე. Კონკრეტული პიროვნება დარჩება თუ არა თქვენთან. Მოდით ნახოთ აბა. Კონკრეტული პიროვნება, თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. Რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენთან დარჩეს? Ამასთან, ამ თემასთან დაკავშირებით მინდა ჩემი აზრი გამოვთქვა. Ცით ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ვარდები, როცა აი ამ თემაზე ვსაუბრობ თითქმის ყოველთვის, აი 100%-დან 80-90% ამოდის უარყოფითი პასუხი. Ну, ამაზე მე მაქვს ჩემებური განმარტება, რომ მამაკაცი, რომელიც წლების ან თვეების მანძილზე ცხოვრობს ქალთან, აი ესე ასე ვთქვათ, ხელისმოწერის გარეშე და ნიშნობის გარეშე ორივე მხარე და განსაკუთრებით მამაკაცი ეჩვევა ასეთ ურთიერთობას. Ასეთ თავისუფალ ურთიერთობას. Მისთვის ღირებულებას კარგავს დაოჯახება იმ კონკრეტულ ქალბატონთან, ვისთანაც აქვს აი ასეთი ფიზიკური კავშირი. Და საქმეზე რომ მიდგება უკვე ურთიერთობის გასერიოზულებაზე და ქალბატონი რო ეტყვის თავის პრეტენზიას, რომ მოდი ერთად ვიყოთ, მოდი ხელი მოვაწეროთ, ანუ ჯვარი დავიწეროთ, უკვე მამაკაცი უკვე რაღაც თავის უარყოფით ემოციებს გამოხატავს. ამასთან დაკავშირებით, როგორ დავაკანონოთ და ფიქრობს უკვე იმ პასუხისგებლობაზე, რომელიც არის დაკავშირებული დაოჯახებასთან. აი, ხო გეუბნებით, აი გულახდილად ვამბობ. წინა ვიდეოშიც, რომელიც ბოლოს ჩავწერე, ერთგულია თუ ორგული? აი, ძალიან მინდოდა, რომ რაღაცა კარგი პოზიტიური პასუხი ყოფილიყო, რომ ყოფილიყო ერთგული. Მაგრამ თქვენი უმრავლესობა, ალბათ ვინც მისმენს და ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თქვენი უმრავლესობა განიცდის სწორედ აი ამ პრობლემას, ამ პრობლემის წინაშე გახართ, რომ კონკრეტული პიროვნება, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ, ვისთანაც გინდათ რომ დაოჯახდეთ, ჯვარი დაიწეროთ, ბედნიერად იყოთ, თქვენი ცხოვრება გაატაროთ მასთან ერთად, აი ეს პიროვნება არ მოგყვებათ ამ ნებაზე. Და ეს აისახება ტაროზედაც. Უმრავლესობის ინფორმაციას, ასე ვთქვათ, იჭერს ტარო და მაწვდის მე და მეც ვკითხულობ ამ ინფორმაციას. Მოდით დღეს იქნებ განსხვავებული ინფორმაცია მოგვაწოდოს ლენორმანის ორაკულმა. საერთოდ ძალიან მიყვარს ეს დასტა და დღეს ავარჩიე სწორედ ეს დასტა, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში კეთილ ინფორმაციას იძლევა. Და ვნახოთ ამ შემთხვევაში, ესე იგი კონკრეტული პიროვნება რას აპირებს თქვენთან მიმართებაში? Პერსპექტივა დარჩენის. მოდით გავამახვილოთ ყურადღება უფრო პოზიტივზე. Პერსპექტივა კონკრეტული პიროვნების შენარჩუნებაზე. აი ასე ვთქვათ. Კონკრეტული პიროვნების შენარჩუნება. Როგორ ხედავს ორაკული აი ამ პროცესს, ამ მომენტს, რომ კონკრეტული პიროვნება შეგინარჩუნდეთ სიცოცხლის ბოლომდე, დაოჯახდეთ, ბედნიერად იყოთ, ჯვარი დაიწეროთ, იქორწინოთ, ხო შეიძლება? შეიძლება. მოდით ნახოთ, როგორი ინფორმაცია აქვს თქვენთვის ორაკულს ამ საკითხთან დაკავშირებით. თქვენი რჩეულის შენარჩუნება სიცოცხლის ბოლომდე, დაოჯახებით, ჯვრის წერით, დაქორწინებით, ღმერთმა ინებოს. მოდით ნახოთ. Ჯერ შევხედოთ თქვენს ურთიერთობას ეხლა როგორ მიდის. Რა ურთიერთობაა ეს? როგორ ხედავს? ორაკულს ვკითხოთ თუ სალვადორ დალის ტაროს? Მოდით ორაკულსაც ვკითხავ და სალვადორ დალითი დავიწყოთ, იმიტომ რომ სალვადორ დალი არის აი მართლა ღრმა
მაგიური კარტი. Მე გაოცებული ვარ ამ დასტით, გაოცებული. Ღმერთმა ინებოს, რომ თქვენთვის იყოს კარგი, პოზიტიური ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. Კონკრეტული, საყვარელი ადამიანის, თქვენთვის უსაყვარლესი ადამიანის შენარჩუნებაზე. Მოდით, ნახოთ. Რა პასუხი ექნება სალვადორ დალის ტაროს. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Თქვენ ოცნებობთ. Თქვენ ოცნებობთ აი ამ საკითხზე, რომ თქვენ იყოთ ერთად, რომ კონკრეტული პიროვნება იყოს თქვენს გვერდით. Პირდაპირ ჩანს თქვენი ოცნებაში ყოფნა. Და აი ამ საოცნებო ფიქრებში ხართ გახვეული. Ვნახოთ აბა, ჩვენ არ გვინდა ოცნება, ჩვენ გვინდა რეალობა და ეხლა უკვე გადავდივარ ორაკულზე. Ამ ოცნების რეალიზაციაში გადაყვანა, ხო? Აი რო რეალიზდეს ეს თქვენი ოცნება. Ვნახოთ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Კონკრეტული პიროვნება თქვენს გვერდით როგორ ჩანს ეხლა? Კონკრეტული პიროვნება ჩანს თქვენს გვერდით აი ასე, რომანტიკულ ურთიერთობაში. ურთიერთობის შეიძლება ახალი დაწყებული ეს ურთიერთობა შეიძლება ძველი დაწყებული, მაგრამ ასე გამოიყურება. ღმერთმა ქნას რომ ძველი დაწყებული იყოს და ასე გამოიყურებოდეს, იმიტომ რომ ახლად დაწყებულის ჯერ კიდევ საკითხავია, ხო? Ახლად დაწყებული რო იყოს. Რა ასეთ, ну, იცით რა არის, როცა ახალ დაწყებულია ურთიერთობა, შეიძლება იყოს ესე. Შეიძლება. Და თუ ძველი დაწყებულია, წლების დაწყებული და ასეთ მდგომარეობას ინარჩუნებს, მაშინ აქ უფრო მეტია შანსი და პერსპექტივა, ხო? ხდებით, რასაც ვამბობ. Ასე რომ თქვენ თვითონ განსაზღვროთ ახლა ვის რამდენი ხანი გაქვთ აი ეს ურთიერთობა ამ კონკრეტულ პიროვნებასთან. ახლა ისევ გადავდივარ სალვადორ დალიზე. კონკრეტული პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. Კონკრეტული პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ აი ახლა დღევანდელი მოცემულობით. დღევანდელი მოცემულობით ჩანს, რომ ეს პიროვნება მაინდამაინც სერიოზულად არ უყურებს ამ ურთიერთობას. უბრალოდ მიჩვეულია. მიჩვეულია აი ასეთ ურთიერთობაში ყოფნას. თავისუფალ ურთიერთობაში ყოფნას. როცა მოენატრებით, როცა მოუნდება ფიზიკური სიახლოვე, აი მაშინ გირეკავთ, მაშინ გიმესიჯებთ და მაშინ მოდის, ხო? ასე არ არის. Tu gvinda ჩვენ რომ დასტაბილურდეს ეს ურთიერთობა და დაოჯახებით დაგვირგვინდეს, მაშინ ჩვენ ასეთი ურთიერთობა არ გვაწყობს. Აქ მე გირჩევთ ესეთი ტესტი ჩაუტაროთ თქვენს რჩეულს. Და ისე სიყვარულით მოეხვიოთ. მოეხვიეთ და უთხრათ: ძალიან მიყვარხარ. Შენს გარდა ჩემთვის არავინ არ არსებობს. Მე მგონი ამას შენც ხვდები. Მოდი ჯვარი დავიწეროთ. Ai სიტყვები უთხარით და დააკვირდით მის გამომეტყველებას, მის რეაქციას. Თუ ამას ბანზე აგიგდებთ ამ სიტყვებს და თუ იუმორში გაგიტარებთ, ესე იგი აქედან თქვენ რაღაცა დასკვნების გამოტანაც შეგიძლიათ და ამ დასკვნების გამოტანა თქვენთვის მომინთვია. Ან შეიძლება კიდევ უფრო სხვანაირად გამოხატოს რეაქცია. Საერთოდ დადუმდეს და არაფერი არ გიპასუხოთ. Акац თქვენთვის მომინდვია რომ თქვენ თვითონ გააკეთოთ დასკვნები, იმიტომ რომ თქვენზე უკეთესად ეხლა მე არ ვიცნობ იმ პიროვნებას, ხო? Კარგით, მოკლედ პიროვნება, რომელიც ამ ურთიერთობაში უფრო ერთობა და კარგად გრძნობს თავს, ჩანს ასეთნაირად. Და აგრძელებს. Მოკლედ აგრძელებს ეს პიროვნება და ასე გააგრძელებს, სანამ თქვენ თვითონ არ გააჩერებთ. Ვნახოთ მისი ინტერესი ამ ურთიერთობიდან. Ნახოთ მისი ინტერესი ამ ურთიერთობიდან. იცით რა არის? Ამ ურთიერთობაში ეს პიროვნება ვერ ხედავს თქვენს ღირსებას, თქვენს გრძნობებს, თქვენს სიყვარულს, იცით? არაფასებს. რატომ? რატომ არაფასებს?
Albat, ce mi va raudit imit ombrom, zalien advilat mogipovat. Znelat mosap ovebeli kalebi, upropasoben mamakacis tfalshi. Tkuen albat advilat mogipovat. Da shesabamisat pasits dabalia. Tkueni pasi mis tfalshi, argagi gvirdet. Vnakhot misi pikrebi, tkvenze, ras pikros. Tkvenze ras pikros. Misi pikrebi, utkhianis tasebi. Ai ak uge gamoikveta titkos tandatanobit misi pikrebi. Tkven khart ertgvari problema mis tskhovrebashi, am adamiats unda nabijebis gadmodgma, magram ragatsa, ragatsa barieri arsebobs. Mis zurgs ukan, ragatsa barieri aris, romelits khels ushlis am pirovnebas. Rom gaaseriozulus es urtiertoba. Es barieri albat tkven uketesat getsodinebat rats aris. Sheileba mis zurgs ukan iqos khali, tsoli, ase vtkvat, ojakhi da ase shemdeg. Vnakhot am pirovnebis siqvarulis sidzliere, ramdenat dzlierat uqvarkhart tkven. Ramdenat dzlierat uqvarkhart tkven. Am siqvarulis gamo sheuzlia mas da uke gadadgmuli aqs zalyan iseti tsinda ukhedavi nabiji. Nu mistvis tsinda ukhedavi, vistvis zalyan logikuri. Es adamiani am siqvarulshi tskhovrobs. Tkven zalyan zvirpasi khart mistvis. Zalyan. Magram misi tskhovrebistvis rogor gitkhrat, sheileba tkvenma urtiertobam მას ოჯახი დაუნგრიოს, ა რაღაცა ისეთი სიტუაცია. Კარგით, აქ რაღაცა ცოტა ისეთი ინფორმაცია გამოიკვეთა, თითქოს მამაკაცი არის დაოჯახებული და ასე შემდეგ. მოდით ვნახოთ გაგრძელება. ლენორმან შევეკითხოთ. როგორ ხედავს ლენორმანი ამ ურთიერთობის გაგრძელებას? Რამდენად ჩანს პერსპექტივა ამ ურთიერთობის შენარჩუნების? Perspectiva am urtiertobis shenarchunebis. Tkven ertat budis sheneba. Didi perspektiva, kho geunebit ai Lenormanis orakuli, ai qovveltvis pozitivur informatsias izleba. Salvador Dali, rom vekitkhebodi, sheileba akro gamegzelebina, nu ragatsa chota iseti zalyan sigrmeebshi shedis, itsit da es zalyan pozitivur, zalyan advilat agvarebs. Ყველანაირ რაღაც სიტუაციას ძალიან პოზიტიურად. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა ლენორმანის თვალით დანახული. Ძალიან კეთილად ჩანს და ძალიან პოზიტიურად. Უკვე სურვილიც არ მაქვს რომ ჩავუღრმავდე და მინდა რომ აი ამ პოზიტიურ ინფორმაციაზე გავჩერდე თქვენთვის. Და აი ამ არკანმა და ამ არკანის პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. Ar mai interesebs, ar vughmardebi me im kats ojakhi aqs, miatovebs tu rashveba. Tkven chankhart ai ase. Dghevandeli dghis gadasakhedidan. Danarchini ukve momavalisvis mimindvia. Da tkventvis momindvia, imitom rom maints upro chvenzia damokidebuli da tkvenzi am shemtkhovashi tu rogor ganvitardeba movlenebi. Moget, aseti informatsia movida tkventvis da minda gachvenot es ori arkani tkveni ekhlandeli romantiuli urtiertoba didi siqvaruli da daojakheba. Tkveni ojakhis sheneba. Ori adamianis, ori mosiqvaruli adamianis, romeltats undat ertat qopna. Razia saubari da e iqnen ertat. Daskrinet es ori ubedniresi arkanis აი ეს რაღაცა პროგრამა შეინახეთ თქვენთვის მობილურში და არავის არაჩვენოთ. ეხლა ვინც მე მიყურებთ ხო შეგიძლიათ რომ ეს თქვენ საიდუმლოდ შეინახოთ. თქვენი პირადი საიდუმლო შეინახეთ მობილურში და კონდეთ ესე და იცით როგორ ისე რომ აღარ იფიქროთ ამაზე, აი ამ ინფორმაციაზე რომელსაც თქვენ შეინახავთ, სადღაც ფოლდერში დამალეთ, რომელიღაცა კუნჯულში მიმალეთ და აღარ გახსნათ და არიფიქროთ ამაზე. Ეს იმუშავებს ეს პროგრამა თქვენთან მიმართებაში.
ასეთნაირად შემოკარგებო თქვენ გადმოგეცათ ბედნიერებისაც ასე ვთქვათ, თქვენი დაოჯახების კონკრეტულ პიროვნებასთან თქვენი დაოჯახების პროგრამა. Მინდა გამოხატოთ თქვენი მადლიერება, მინდა კი არა, აუცილებელიც არის რომ გამოხატოთ თქვენი მადლიერება, დააწყაპეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებაზე. Თითოეული თქვენი მოწონება არის აუცილებელი ტაროს მიმართ. Ამ შემთხვევაში ჩვენს წინაშე არის ორი დასტა, ერთი სალვადორ დალის, მეორე ორაკული ლენორმანის. Აი ამ დასტების მიმართ გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ორივე მოგვაწოდა თავისებური ინფორმაცია. სალვადორ დალი უფრო ღრმა სიღრმეებში შევიდა, ხოლო ლენორმანმა უფრო ლაითად მოგვცა რაღაც, ეგრევე მოგვიჭრა და პოზიტიური ინფორმაცია მოგვაწოდა. Მოწონება ამ ორ დასტას. ეს თქვენი მოწონება, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნო, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ, Telegram-ში. მაქსიმალურად, რა ვიცი, ყველა აპლიკაცია მაქვს გამოწერილი, რომ გქონდეთ ცდომა ჩემთან. ამავე აპლიკაციაში მოხდება თქვენთან გასაუბრება ონლაინში ვიდეოს არის საშუალებით. თქვენ იქნებით შემკითხველი, თქვენ იქნებით წამყვანი და თქვენ იქნებით უმთავრესი, აი ამ პერსონალურად გაშლის დროს. მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი. Minda gisurot jamrteloba, bedinereba, kargat qopna da khtisparveloba khonodet. Momoval shekhvedramde.